Ილიუსის ამეთისთვის მზადების პროცესი განიხილა სახელმწიფო მინისტრმა ალექსი პეტრიაშვილმა ერევანში ვიზიტისას. საქართველოს მთავრობის დელეგაციამ აღმოსავლეთ პარტნიორობაში მონაწილე ქვეყნების არაფორმალური დიალოგის მესამე შეხვედრაში მიიღო მონაწილეობა. მინისტერიალის მუშაობაში ევროკომისარი გაფართოებისა და ევროპული სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში შტეფან ფულე და ევროპულ საგარეო ქმედებათა სამსახურის გენერალური დივიზიის მოადგილე ჰელგა შმიდტიც მონაწილეობდნენ. რვალი მაგიდის ფორმატში აღმოსავლეთ პარტნიორობის ორმხრივი და მრავალმხრივი საგზაო რუკების განხორციელება და ვილნიუსის ამეთისთვის მზადების პროცესი განიხილა. შევაჯერეთ ჩვენი პოზიციები მომავალი ვილნიუსის სამიტისთვის, შევთანხმდით უფრო მჭიდრო კოორდინაციაზე, რათა ის პროცესები, რომელიც ახლა მიმდინარეობს თითოეული ჩვენი ქვეყნის მიმართ, კერძოდ ის ზეწოლები, რომელიც ხორციელდება უკრაინის, მოლდოვის, მოლდოვასთან მიმართებაში პროცესები, რომელიც საქართველოსიც, სამესად საქართველოსიც აქვს ადგილი, არ გახდეს შემაფერხებელი იმისათვის, რომ ჩვენ მივახციოთ ჩვენ საწადელში.